რობოტული ქირურგია არის თანამედროვე ქირურგია. რობოტის გარეშე დღევანდელი ქირურგია წარმოუდგენელია. რობოტი ტოუმაი უნიკალური რობოტია, ძალიან სანდო და მსოფლიოში ლიდერია ტელექირურგიაში. იმდენად სანდოა ეს რობოტი, რომ ჩვენ შეგვიძლია აი აქედან ათასობით კილომეტრზე ვმართოთ ის რობოტი ისე რომ არ ვიღალატებს, ისე რომ არ უღალატებს პაციენტს, არ ვიღალატებს ჩვენ. არსებობს ბევრი სხვადასხვა რობოტები მსოფლიოში, ძალიან ცნობილია რობოტი დავინჩი, მაგალითად ამერიკული, მაგრამ რობოტი ტოუმაი არის ლიდერი. დავინჩზე უფრო წინ არის ტელექირურგიის კუთხით, რაც ნიშნავს, რომ მისი სანდოობა არის დამტკიცებული და არის საჩვენებელი. და აი ამ რობოტულ საოპერაციოში, სადაც ჩვენ გვაქვს რობოტი ტოუმაი და კიდევ ერთი რობოტი აქ, სათვლად ფოკალ ერთი, აი ეს რობოტი ამ საოპერაციოში განთავსებული და ეს ამ რეგიონში, კავკასიაში, საქართველოში, სომხეთში, აზერბაიჯანში, თურქეთშიც კი არ არის არც ერთი საოპერაციო, სადაც თქვენ ნახავთ რობოტ ტოუმაის და რობოტ ფოკალ ერთს ერთად. ასე რომ ჩვენ მოხარული უნდა ვიყოთ, რომ საქართველოში ეს ტექნოლოგია გვაქვს, ხელმისაწვდომია და ხელმისაწვდომია 4ჯერ და 5ჯერ უფრო იაფად ვიდრე იგივე თურქეთში მაგალითად და კარგი იქნება თუ ეს რობოტი და ჩვენი ქირურგიული ბრიგადა შეძლებს მრავალი ასეულობით და ათასობით ადამიანის დახმარებას.